Batumis satnoebis sakhshi ki mokhutsebistvis konserti gaimarta mat tsineshe meotkhe sajaro skolis mosstavleebi tsartknen shesulda kartuli simgherebi da tsekvebi. Ghonitsiebis mizani mokhutsebis qovoldghiurobis gakhaliseba. Skola msgavs ghonitsiebebs khandazmulebistvis khshirad martavs. Ჩვენ ყოველთვის მოგწონს ისე რომ მასეთი ყურადღებით მოდიან ჩვენთან და გულს გვიხალისებენ. დამძიმებული გული გვაქვს, გამწარებული ხალხი ვართ აქა ყველა. და ამიტომ ესე იგი ეს არის უაღრესად დიდი პატივისცემა და დაფასება ჩვენი რომ ჩვენ ასეთ ყურადღებას გვაქცევთ. ახალი სასწავლო წელი როცა დავიწყეთ, ჩვენ ჩავგეგმეთ და ჩავდეთ კლასის ხელმძღვანელის სამუშაო გეგმაში და კლას საათებში. ვაკეთოთ სიკეთე, სიკეთე გადამდებია. და მე ვფიქრობ, რომ ჩემი კოლეგები ამყვებიან ამ საქმეში და თქვენს არ გაუშვებთ ისე, რომ არ მოვიდეთ და მოხუცები არ მოვიკითხოთ, არ მოვეფეროთ.